მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ჩვენ გვექნება მესამე ნაწილი მაინკრაფტი, ოღონდ დინოზავრების და თეკლაც მოვიდა. ჰაი, სია. სია. ერთ ფულზე. კარგი, ვაპირებთ, რომ ყინულის იმაში წავიდეთ და მე ვაპირებ, რომ ხმალი გავეკეთო და თეკლასთვისაც გავიკეთო და ობობა მე მოგლა. წავალ ხეს მოვტეხ. მეც უნდა მოვტეხ. აგერ დამხვდა ხე, აგერ კრიპერი აფეთქდა. ობობა, ობობა არ შემოგვიშვა. თექ ვარ თეკლას გავუკეთე ეს რაღაცა ხმალი თეკლასაც და ეხლა მივცე. ესე რა არის? ე, კრიპერი აფეთქდა რომ. ბურჩხალა? ე, რა საყვარელია. მეგობრებო, ნახე. არაფერი არ დააქვთ, ე? საყვარელია. საჭმელი არ გააქვს. არა. მოდი აქ შენი ხმალი მე მაქვს. აა. მოგცე. გაგიკეთდა. აი. ჩია. ზა. უკან ორი კრიპერია საკო. ორი კრიპერია! აფეთქდა ერთი ხო? ორი. ორივე. ეს აფეთქა ორი. საჭმელი გაქვს. ვაუ, გაიხარე. მეტი საჭმელი არ გაქვს. წავედით. დაიცა, ერთი გული. და ეხლა ვაპირებ, რომ წავიდეთ იქ. კარგი გულებს ავიმატებთ და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ვაშლები ვიშოვეთ. და კარგი. ჭამ ეხლა, მემატება. დაიცა, მემატებს. კარგი, აგვემატება და დაგიბრუნდებით. მემატება, მემატება. კარგი. ახლა მე აგერ ვარ და გულებს ვიმატებ და მოდი ახლა წავალთ მე და თეკლა. როგორც წინა ეპიზოდში დაგვირდით, რომ წავალთ აი იქ. იმ ადგილას. ეს არის მესამე ნაწილი, შეგახსენებთ. ეს ვიდეო ავიყვანოთ 10 ლაიქზე, რათა გამოვიდეს შემდეგი ეპიზოდი. კარგი, მე უკვე მივდივარ იქითკენ. და მელოდე რა. კარგი, ელოდე, მოდი, მალე. ვეღარ ვითმენ. თქვენს გაინტერესებთ ალბათ იმ ყინულში რა იმალება. და მეც ძალიან მაინტერესებს. მან რა გინდა, მანიდან კი არ უნდა მოსულიყავი. ჩვენ სახლში მოდი. აი ხედავ, წავედი. Who will chooses my robot? მეგობრებო, თეკლამ ხედაო, მეც ხედავ. წამოდი. აქეთა ის ყინული. იქით რა გინდოდა საერთოდ? ეს ხალი მეჭირება კაცო რა. მეს მინდა. იგერ არის. ყინული. ეს რა არის? რა? ეს რა არის, მეგობრებო? რა არის ეს თქვენ თავს გაფიცებთ ხარ ხო? მაღლა უნდა ავიდე უეჭველი, თუ ჩამოვარდი მოკვდები, მაგრამ უნდა ავიდე იქ. შენ აქ დარჩი, იქ ნუ ჩამოვაგდო ისინი. რა? შენ არა მოხვიდე ჯერ. აი მე შესასვლელი არა აქვს. კარგი, ჰა. ვა! მე გავუკეთებ ახლა შესასვლელს. ის რა? და როგორც ხედავთ, ახალი დინოზავრი აღმოვაჩინეთ. ახალი დინოზავრი. უფ. ეს კი ვერ გავტეხე ახლა. შესასვლელი აქ. მართლა? კი, ოღონდ ცოტა გვერდზე. და ვახ, მინდა რომ ამათ დავარტყა, იმიტომ რომ ბანძები არის. დავარტყი. ორი. არ მოვხდეთ. ფრთხილად. მე უნდა დავარტყა მაგ დინოზავრს, ნერვებს. და აქ როგორ ავიდეთ მერე ნერვებს? მე ვიცი უკვე. როგორ ავიდეთ? ბლოკები დაგვჭირდება. მაგ ეს. მაგრამ სხვა, ვახ, ერთი არ დაგვჭირდება. 64. 64? მიწა. აა. მოდი უყურე. აი ეს ხო დავტკი და აქ გადადი. ჩავარდი. ზაი. მოკვდი? არა. ვახ, არა, ეს გადამაგდებს. ვახ, ხეცია! წყალი! ჩავარდი. წყალი დაიცალა. იმიტომ რომ ეს დაადგი ეს ბლოკი. ვაიმე, მოტეხე რა. აუ ეს დინოზავრი ჩამოვაყართა. მეგობრებო, დინოზავრმა ფეხი დამარტყა და ჩამომაგდო, მაგრამ უეჭველი რაღაცას იცავენ ამდენი დინოზავრები. აღარ დადგა ბლოკები, იმიტომ რომ ისე დავდგი, რომ იქ ავალთ მაინც. კაი, წავედით. წამოდი. მე და კიდე არ ჩამოვარდები. კი არა, წყალი არ დავცლი. ვახ, აქ ბლოკის არ დარო. დინოზავრი ჩამოვარდა, ვაი. ჩემთან ერთად ამოდი. ვა, მოდი აქ. ამას ურტყავ, არ უნდა მოვკვდე. ვაიმე ეგრევე მომკლა ტიპმა. Fuck. აუ. მეც აქ ამოვედი და ეს უნდა მოვკლა თუ ეჭველი. ვაიმე ჩესტი. თხილა დინოზავრი. მოკლა. ჩასტში რა არის? რა აი, მამას ფეხი აქვს ჩამოყოფილი. ეს რა არის? რა არის? ნახე. ვახ, ჩემი. უმრავლდის ბუცები ერთი. არა, ბუცები შეგვიძლია ავიღოთ, იმიტომ რომ მე რკინები მაქვს, მაგრამ მაინც არ გავატანე. ეს ჩაიცვი და ის დიდი დინოზავრი მოკლათ. დაიცადე. აუ, რას უგავ? ისეთი სკინი ყენია. დაი. გასაუცდელი რომ ფერი, მაგრამ ეს დინოზავრი ხო ქვევით არის. აუ, ეს რო ამოდი, დებილია. ფეხში ჩავარდა. ვერ ვურტყავ ფეხში. ეს თითია. მე ამ ეს თითია. აუ, მოდი აქ. მე ეს დინოზავრი უნდა მოვკლა, მაგრამ ვერ უკლავ, იმიტომ რომ სადღაც მაღლა. მე ამასაც ვერ ვკლავ, ვერ ვწდები. იმიტომ რომ გაჭედილი აქ რა, ანუ გაბაგულია ფეხი აქ შემოყოფილი. ვახ! გული გამი. მოვკვდი კიდე. ის მოვედით და აი ეს დინოზავრი უეჭველი უნდა მოვკლათ. აჰა. გაიგე? მე აგერ ჩავიცვე ჩემ ნივთებს, კლავ. მე არ ჩამეც. ურტყავ? არა. აი ეს გაიჭედა. გაჭედილია, მაგრამ ერთ ვახ, ჩავარდა. კლავ, მოკვდა. ჩავარდა. მოკვდი? კარგი. მოკლა ეგრევე. აუ მეც მომკლა. კარგი, ჰა, მივალთ და დაგიბრუნებ. მეგობრებო, ამით დაგემშვიდობებით. ეს ვიდეო ავიყვანოთ 10 ლაიქზე და პაკა.